მელიას კუდი მოწმეთ. იაკობ გოგებაშვილი. მელია ერთ საქათმეს შეეჩვია და ქათმებს სულ მუსრი გაავლო. ბოლოს საქათმის პატრონმა ხაფანგში გააბა. დაიჭირა და მოკვლა დაუპირა. მელიამ უთხრა. ტყუილად მკლავ, თავი არ მომიკვდება, მე ამ საქმეში უბრალო ვარ. საქათმისათვის ერთი ქათავიც არ მომიკლია და ფეხიც კი არ შეომიდგამს აქ. ხოლოდ წუხელ გამიწღრა ღმერთი. სიბნელეში გზა დავკარგე და უნებლიეთ აქ მოეხეტეო. მოწმე თუ ყავს ვინმეო, კითხა საქათმის პატრონმა. როგორ არა, ერთი ისეთი მოწმე მყავს, ათზე უფრო სარწმუნოაო. ვინ არის ეგ მოწმეო? კითხა პატრონმა. ეს ჩემი პატიოსანი კუდიო, არ ხეინათ მიუგო მელიამ.